მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ლუკა და ამ ვიდეოში ვხილავთ Brawl Stars. როგორც ხედავთ, რა წავედი 16000 დასვე და დავაგდე მორტისი და ავუყადე 15 რანგზე სოლო შოუდაუნზე, როგორც ხედავთ, ძალიან გამიხარდა 16000 თასი დასვლა და იმედია რომ იახვალთ, აუცილებლად გაალაიქეთ ვიდეო, გამოტეხტეთ, გააქტივეთ ძალიან ძალიან მარტივი. ერთი სიტყვით დღეს ჩვენ უნდა ვითამაშოთ დუო შოუდაუნი. მიყვარს დუო შოუდაუნი, მაგრამ სოლოს ვთამაშობ ხოლმე, მით უმეტეს მორტისით სოლოზე არ მგონია ძალიან გავქაჩოთ. და ძნელია მორტისით სოლოზე თამაში, ამიტომ სტარ პოუერ თუ არ გაქვს და გაჭედი. ამიტომ არც ერთი არ გვაქვს, გადაგდებული ვარ და გავაგრძელებ ვიდეო. იწყებ ცოტა გაჭედები გვექნება. მოდი ცოტა ხნას დავუწერ. აუ მაგრამ აუ ეს ძალიან მაგაჭედა. უბრალოდ ინტერნეტთან შორს ვარ რა, არ გაის ინტერნეტი. მოდი აქ დავიმალოთ, სანამ აქ ფაუერ ქუბები დევ ხოლმე, ხო, დევ. იქ არის. აუ, კაი რა, სტუ, მეძიჟღები რა. რა გამიკეთა ტიპმა ამახია ყველაფერი მგონი მომკლა კიდევაც. მე ერთს მაინც ავაცეთ. ერთი რა არის კაი. პა Big Box-იც ხო არ გაგვეხსნა ამ ვიდეოში? ოპა, მისიაც გვაქვს. ბარე ერთი აქ უნდა შევიდე მორტისით. მაინტერესებს როგორ მოთამაშე იქნება აქ მორტისი. არ მგონია კაი მოთამაშე, კაი თიმეითი იყოს მორტისი, ანუ მოთამაშე. მაგრამ არ იცი. აქ მორტისი მე მგონი არ ვარგა. აი ამასაც ვეზიზღები მორტის აქ რა უნდაო? ვიცი ძმა. მაგრამ მორტის დინამაიკით იზიზღება, იცი? და კარგად კლავს დინამაიკს სხვათა შორის. ოი, მომკლა ბოტმა. ჩემი მეგობრებო, მორტის მართლა ეზიზღება, ყოველთვის დინამაიკი ეზიზღებოდა და ყოველთვის დინამაიკთან იწერდა. აა, მიშველეთ! ოი, გაგვინადგურა ბაზა, ძმაო. მის გუბერჯან ეგ მოკლათ. ჩემი კაი. ჩამოიყვანა 79-ზე ჩვენი ბაზა. აუ, კაი, ბევრი ლაპარაკიც არ გვინდა. როგორც ხედავთ, ყველა მიცით რომ დარხეული ვაქვს, ამ რობოტს ვერავინ ვერ მოერევა. და მაგაში არ ვცდები რომ დარხეული მაქვს. იმიტომ რომ ჩემზე დიდი სიცოცხლიანი მარტო ბოტები გამოდიან და. მიშველეთ! არა, არა, ეს ხა წავაგებთ. მაგაზე 100%-იანი ვარ, რომ ამ ხელს წავაგებ. აუ. აუ, ხო წავაგებთ მე ხო ჩემი ექვს-ექვსად აქ კლდება. კაი, ამის შემდეგ მორტისით აღარ შევალაგ და Big Box-აც გავხსნი, პატარა chest opening-იც გვექნება. რა იცი რა დავაგდეთ, რა იცი. აუ, ჯინს ვერ ვიტან, ოღონდ მართლა ვერ ვიტან და 12-ზე მყავ ხელს არ ვადებ მეზიზღება ჯინი. აი აქ მე მგონი ყველაზე კაი. ყველაზე კაი, რომელი იქნებოდა? ელ პრიმო, ბაზარი არა, რედი. ცოტა მაღლა მომივიდა, კაი, არა უშორს. მეგობრებო, მე სინამდვილე სხვანაირი ხმა მაქვს, უბრალოდ ვიდეოს რო ვიღებ, სულ სხვანაირი ხმა მიდის იმ ვიდეოში. რო სტრიმავ უყურებ ხოლმე და რო უყურებ სტრიმს ხო ვადებ ხოლმე და როცა სტრიმს ვადებ, ჩემი ხმა არ მაქვს, რაღაცნაირი ხმა მაქვს ვიდეოში. არ ვიცი. კაროჩე, მაგარი გააბანძეს რა ამის გასასტრიმები, რაც უნდა გავსტრიმოთ ვიდეოთი. აღარაფერი არ არის. ვერსად ვერ ვიპოვე და ერთადერთი რაღაცა დადებ ვიდეოს, სადაც ტელეფონში გამოგაწერენ თუ როგორ გავსტრიმოთ ვიდეო ტელეფონში და როგორ გავუშვათ ლაივები. ძალიან ადვილია, არაა ძნელი. ადვილია, მე თუ მკითხავ, ვიპოვე ეს აპლიკაცია და ძალიან მაინტერესებდა როგორი იყო. მე მეგონა რომ ფოტოებს იღებ და თურმე ეს ვიდეოებს იღებს და სტრიმავს და ლაივებსაც უშვებს YouTube-ზე და თუ დაალაიქებთ ვიდეოს, აუცილებლად ეს ვიდეო თუ ავა 5 ლაიქზე უეჭველი დავდებ, როგორ გავსტრიმოთ ვიდეოები, როგორ გავუშვათ ლაივები და ან ასე შემდეგ. ახლა კი ჩვენ რობოტს ვებრძოლოთ, სადაც სუპერი გვაქვს, ჩავუხდეთ ამ სუპერით. როგორც ხედავთ, მე მგონი ვიგებთ, არა? არა, რობოტმა მომკლა, გადაო, კაი, არა უშავს. ნუ ერთი წუთი დავიდეს 5 ლაიქზე ეს ვიდეო და მეტი არაფერი მინდა. ცოტა უცნაური ხმა მაქვს ბავშვი, აი აღუა ბავშვი მოლაპარაკობს. ეგეთი ხმა მაქვს. და როგორც ხედავთ, 24-ში ავიღებთ Big Box და უეჭველი ხსნი. ბევრი არ ხსნის ხოლმე, მაგრამ მე ვხსნი. უბრალოდ რისთვის ინახავენ ვერ ხვდები. ვიდეოში, ვიდეოს გადასაღებად თუ ნუ ბევრ ბოქსს ერთად თუ გახსნი ყველას, ვიცი არაფერი ვარდება. მაგრამ ერთ მეგაბოქს თუ გახსნი დღეს დამიგდო ორივედან 6 კლიკი. დავაგდე ერთი სტარ ფოვერი და ერთი გაჯეტი და მოვიგეთ. კაი, ახლა ძალიან წავედით ლაპარაკისკენ და ავიღოთ ჩვენი ერთი ბიგ ბოქსი. მოდი ჯერ შანსებს გადავხედოთ ბიგ ბოქსში. შანსები გვაქვს. ესე იგი, ეპიკ გვაქვს 0.5 6 9 9. არ არის გამორიცხული ის ეპიკი რომ დავარდეს. ლეგენდარზე 0.025 0. გაჯეტზე მაქვს 2.0 8 2 9. მე მგონი გაჯეტი დავარდება. Star Power-ზე 1 1 1.0 4 14 რა. და ეს ერთი სიტყვით სხვებზე აღარ მაქვს შანსები, იმიტომ დაგდებული მაქვს. ახლა კი გახსნათ ჩვენი Big Box-ედან 48 კლიკია მოვა თხოვა 10 მციმე. 20 მციმა მეგობრებო. გრიფი! მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გრიფი დავაგდეთ. აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო. მეგობრებო, გრიფი! Big Box-იდან გრიფი დღეს დავაგდეთ ორი ბრავლერი. გრიფი მეგობრებო. მოიცათ, ეხა უყურე, მაგრა უნდა გავიკაიფო ეხა ყველას. მაგრამ არა იქ მსური. მეგობრებო, გრიფი დავაგდეთ, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო. ბარემ ვითამაშოთ რადგან დავაგდეთ, უბრალოდ ძალიან მიხარია, აღარ ვიცი ეს სიხარული როგორ გადმოცე, აღარ ვიცი უკვე ისე მიხარია. თქვენ დაალაიქეთ მანამდე ვიდეო. როგორც იცით, გრიფს ძალიან ბევრ ბავშვს დაუვარდა და ძალიან ძლიერი ბრავლერია, მით უმეტეს სუპერი, რაც უფრო შორს არის შენი მოწინააღმდეგე, მით უფრო ბევრს აკლებს სუპერით. და თვითონაც ძალიან კაი ბრავლერია. სუპერი პროსტა პოკოსნაირი აქვს, რამხელა სუპერი აქვს. უყურეთ ეხა. აი 8 პიტარს ვაძრობ 5 წუთში სახეს. ოპა. სოლო შოუდაუნზე ხო არა გვექათეს ცოტა ფასებით. აუ ორი ბრავლერი დავაგდეთ მეგობრებო დღეს. არ მეგონა თუ გრიფსა მოვაგდებდი, ყოველ სეზონზე ვაგდებ სამ ბრავლერს და მე მგონი ეს დღეს მე დავაგდებ ოთხ ბრავლერს, იმიტომ რომ სამი ბრავლერი მარტო და დღეს ორი ბრავლერი დავაგდე მარტო და აქ რამდენი ფავერ ქუბებია. ეგ არის პირველი ხელი იზიზე მოვიგეთ. ბაზარი არა. ორზე ყოფილა play game დავქაჩოთ თასები და მალე გავალ როცა ბრავლერს ვაგდებ 500 თასი გემატება უფასოდ, ანუ 20 რანგზე რო აიყვან, ხო გემატება 500 თასი. გამარჯობა ძმა. აუ ცოტა მიჭირავს და ცოტა მიჭირს თამაში ესე ძალიან ცუდი ინტერნეტია. მაგრამ ეზიზღება მაგ ტიკო. თან რა მაგარი ისე აქ, ანუ სახეს რო დაიხატავ. კაროჩე მაგარი ძლიერი ბრავლერია. ყველაზე ძლიერი. ყველაზე რა ძალიან ძლიერი. ანუ თუ სუპერი აქვს, შეიძლება ედგარსაც კი მოერიოს რო ჩაუხდეს. ანუ ნებისმიერ ბრავლერს მოერევა, თუ სუპერი აქვს. და უსუპერიც პოკოსაც მოერევა, ანუ ეპიკ ბრავლერისთვის ძალიან კაი ბრავლერია. ეპიკი, ჩემი აზრით ეს მართლა ეპიკი უნდა იყოს, იმიტომ ეპიკი ამას ეკუთვნის მართლა სერიოზულად, იმიტომ. პროსტა დააკვირდით ტანსაცმელი რა ფერიაცია. კაი, თავი რაღაც ყავისფერი რაღაცა ადევს. ფულის შესაძლებლობით თავზე ფული აყრია, მაგრამ იასამნის ფერიაცია და თან ეპიკია. უყურე, ეს სხვა შორსაა და პროსტა უყურეთ. 1400 გავაკელი ერთი სუპერით. ეგ არის მესამე წესს გადავიყვანეთ. ამ გაზს ავქარჩავთ 15 რანგზე, როგორც მორტისი და მერე 20 რანგზე შევეცდები. დღეს მაგარი ღლიანი დღე მაქვს, იმიტომ რომ დღეს ორი ბრავლერი დავაგდე. უბრალოდ ძალიან ბედნიერი ვარ მართლა ოღონდ. სერიოზულად. აუ ეს ვიდეო ამ ვიდეოს სათაური იქნება ესე ამ ვიდეოს სათაური იქნება იღბლიანი დღე, არ მაინტერესებს. ამ ვიდეოს სათაურს დავაწერ იღბლიან დღეს, იმიტომ რომ მართლა იღბლიანი დღე მაქვს, ორი ბრავლერი დავაგდე. ორი ბრავლერი კი არა, წელიწადში ზოგიერთს ვერ აგდებს ხოლმე. ისეთი ბედი არ არ გვაქვს და ჩემი აკაუნტი თუ ასეთი იღბლიანი იქნებოდა, მართლა არ მეგონა. იმიტომ რომ რამდენჯერ ამით სიმციმა პარ და რამდენი გაჯეტი და სტარ პაუერი მაქვს დასაგდები, რო იცოდეთ. უყურებთ. და პირველი ფერი იზიზე მოვიგეთ. ჯერ არ მოგვიგია, მაგრამ მოვიგეთ. დერილი თავლაპარაკობთ ამ თამაშს, უბრალოდ გმირი. Let's go! და მანამდე დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. ძალიან ბევრს დაუვარდა გრიფი და მე და მომიყვარდა მორტისი, ბაზი და გრიფი. ეხლა კი გამოვიდეთ, ავიმატოთ მარტო 10000, რომელიც 16160 თასი ვარ. აუ, ვინები შეიკრიბენ? ტიპები რა მაგარი მოთამაშეები შეიკრიბენ, უყურეთ. საღოლ ბოტ. არა, ჩვენ სოლოზე ვთამაშობთ. კაი, ვიდეოს ვიღებ, ბიჭო, გაჩერდი, რეებს აკეთებ. ოპა, ეს დუოზე ვთამაშობთ, ამიტომ გრიფი დავაგდეთ. მყავს უკვე 32 ბრავლერი, გრიფი. მოდი ჩემ აკაუნტს ბარემ და გათვალიერებინებთ, რომ უნდა დავიმინეთ, ყველაფერი თავიდან დავალაგოთ. ჩემ აკაუნტს გათვალიერებინებთ. ძალიან მიყვარდა 22 რანკი, 575 თასი და გაჯეტებიანი სტარ პაუერი ყველა მაქვს. მიყვარდა დიდად არ ვჯიждები, 20 რანკზე მყავ, მაგრამ არც გაჯეტი, არც სპინი და კოლტი არც სპინი და ადრე ძალიან მომწონდა კოლტი, ჩემი საყვარელი ბრავლერი იყო, გაჯეტიც მაქვს. და ბული. ბულზე ძალიან მაგარი სკინი, რაგბის სკინი, 22 რანკზე და თავის გაჯეტიანა უსპინოდ. შემდეგი არის ჯესი, რომელიც არც გაჯეტი მაქვს და შემიძლია დავაგდო, თუ გადავიყვან 7 რანგზე, მაგრამ არ მინდა, მე ბრავლერი მინდა დამივარდე. და შემდეგი არის ბროკი, რომელსაც სპინი არ მაქვს. ჩემი საყვარელი ბრავლერი ნომერ პირველია ბროკი. ძალიან მიყვარდა, გაჯეტიც მაქვს, სპინიც მაქვს და 21 რანგზეც მყავ. დინამაიკიც მომწონს, სპინიც მაქვს და 24 რანგზე მყავ. 25 რანგზე ვერ ვქაჩავ, რაღაც მიჭირს. ერთი სტარ პაუერი და ორი გაჯეტი. სტარ პაუერი ძალიან კაი სტარ პაუერი აქვს ამას. და ბო, ორივე გაჯეტი, ორივე სტარ პაუერი და ეს 29 ჯემად ვიყიდე. ადრე ეს ჩემპიონატში უნდა მოგეგო და მე კიდე 29 ჯემად ვიყიდე. 23 რანგზე მყავ თავისი სკინით და უპინოდ. შემდეგი მოდის ტიკი. ტიკი კაი ბრავლერია, 23 რანგზე მყავ, თავის გაჯეტიანა. და შემდეგი არის რობიტა, 21 რანკი და თავისი პინით გაჯეტი არ მაქვს. და შემდეგი არის ემზი, რომელიც ემზი მომწონს. ემზი სკინი მაქვს, რომელიც ეს ნახევარ მოთამაშეებს ყველას აქვს და 22 რანგზე მყავ. და მოდის სტუ თავისი ერთი გაჯეტით. ერთი გაჯეტი მაქვს, როგორც მეგაბოქსზე მე დამიგდო მაშინ 7 კლიკი, როცა ბაზს ვაგდებდი. ო ჩამიქრა ტელეფონი, კაი, არა უშავს. დამიჯდე, იმიტომ მოდი ამას უფრო გავწევ. მოვრჩები. კაი, ერთი გაჯეტი მაქვს 21 რანგზე და უპინოდ. შემდეგ მოდის ელ პრიმო, რომელიც 9-ზე მყავ გადაყვანილი და თავისი გაჯეტიანი და 22 რანკი და თავისი, რომელიც ძალიან მაგარი სიცილის პინია და ელ პრიმოს ყველა პინი უხდება. ელ პრიმოს ყველა პინი ძალიან მაგარია. და ბარლი მყავს ძალიან მოხოდილი, 8 რანკი მყავს. მაქვს ორი სკილი და სამი პინი. და ორი გაჯეტი და მალე გადავიყვან ნათ ფავერზე. შემდეგ მოდის პოკო, რომელზეც ეპიკ პინი მაქვს ერთი, ძალიან კაი და 20 რანგზე მყავ. მევასება პოკოთი თამაში ძალიან კაი. შემდეგ მოდის როზა, რომელიც ტირილის პინი მაქვს, უფასო პინებიდან დავაგდე. 21 რანკი და უგაჯეტოდ. შემდეგ მოდის რიკო, თავისი სიცილის პინით. მოდი ეს აქ დავაყენოთ. თავისი სიცილის პინი 17 რანკი მყავ, 20 რანგზე არ ვქაჩავ. ვერ ვქაჩავ უფრო სწორად. დერილი, შემდეგია დერილი, რომელიც სკინი ყველას აქვს და პინიც 21 რანგზე მყავ და უგაჯეტოდ რა თქმა უნდა. პენი თავისი პინით 21 რანკი და უგაჯეტოდ თავისი სკინით. ძალიან საყვარელი სკინია, მართლა. შემდეგ მოდის კარლი. ძალიან კაი კარლის სკინია მართლა. და ტირილის პინი მაქვს კარლის უგაჯეტოდ და მაქვს 20 რანგზე. შემდეგ მოდის ჯეკი. კაი, ჯეკზე მაქვს გაბრაზების სკინი, მოდი ეს აუ, ეს ცუდად მიყენია. ეს ძალიან ცუდად მიყენია, კაი, არა უშავს, უგაჯეტოდ მყავ 20 რანგზე. შემდეგ მოდის პაიპერი. პაიპერი 18 რანკი და უგაჯეტოდ თავისი პემი მყავ 6 რანგს, 22 რანგზე და უგაჯეტოდ რა თქმა უნდა და პინი ძალიან მაგარი პინი აქვს. სიცილის პინებში მოხოდილი ვარ და ტირილის. შემდეგ მოდის გრიფი, რომელიც ახალი დაგდებული მყავ, რომელიც ამ ვიდეოში დავაგდეთ უგაჯეტოდ 4 რანგზე. კაი და შემდეგ მოდის მორტისი, რომელიც დღეს დავაგდე და უპინოდ 15 რანგზე. ჯინის, რომელსაც ვერ ვიტან, უპინოდ მაქვს 12 რანკი და უგაჯეტოდ. შემდეგ მოდის ბაირონი, 21 რანკი, თავისი პინით და ახალი გაჯეტით. შემდეგი ამბერი, ჩემი პირველი ბრავლერი. მეგობრებო, ის მართლაც ვამბობ, ჩემი პირველი ბრავლერია, ლეგენდა, რა ქვია, ამბერია ჩემი პირველი ბრავლერი. მაშინ ამბერი როცა დავაგდე, მე არც ეპიკ ბრავლერი მყავდა, ვაფშე არავინ არ მყავდა. მაშინ მყავდა 12 ბრავლერი და ამბერი მყავდა. ეს არის ჩემი პირველი ბრავლერი, რომელსაც რო უყურებ ძალიან მიხარია. და 24 რანგზე მყავ, თავისი სტარ ფოვერიანა გაჯეტიანა. მოდის გეილი 17 რანგზე პაიპერივით, პაიპერი ხო 18 რანგზე. ხა 17 რანგზე. ხო, კაი. გეილი უპინოდ და უგაჯეტოდ 17 რანკი და სურჯი, რომელიც ჩემი საყვარელი ბრავლერი იყო ოდესღაც. თავის გაჯეტიანა სურჯი თამაშობდი ერთ-ერთ ვიდეოში მე ვითამაშე სურჯით სულ. აი, მთელი ვიდეო სურჯს თამაშობდი ყოველთვის მე და თავისი პინით მაქვს, ტირილის პინით. თავისი გაჯეტიანა 23 რანგზე. შემდეგ მოდის ლოუ, რომელიც ერთ დღეში დავაგდე თავისი ორივე გაჯეტი და ბაირონის ერთი გაჯეტი. 20 რანგზე მყავ უპინოდ. და მოდის ბაზი, 20 რანკიანი ბაზი. უგაჯეტოდ მყავ, ახალი დაგდებული მყავ ისე ხო? უპინოდ და ერთი სიტყვით ეს არის ჩემი აქაუნთი. ძალიან მაგარი აქაუნთი მაქვს ეს გასული. ოკეი. მე შენთან დრო და საკარგი დრო არ მაგ ძმაო, უნდა გაგაგდო ბოდიში, მაგრამ უნდა გაგაგდო. დრო შენთან დროს ვერ დავკარგავ, ვიდეოს ვიწერ. ეს საიდან დამიმატაო? მე მქონა დამატებული. კაი. შევიდეთ დუო შოუდაუნზე და მოვიგოთ მარტივად, მაგრამ სოლო ზონაში შევსულიყავი. აუ, გრიფი მართლა კაი ბრავლერია. და მისი 20 რანგზე, ანუ 25 რანგზე აყვანა. 35 რანგზეც აყვანა მე არ გამიჭირდება. ძალიან ძლიერი ბრავლერია გრიფი. მართლა ოღონდ ძალიან მართლა ძალიან ძლიერი ბრავლერია. ვერც ერთი ბრავლერი ვერ შეედრება. მართლა. თავიდან მეგონა მე ძალიან სუსტი ბრავლერი, მაგრამ ისე ძლიერი ყოფილა, რომ არ ვიცოდი. და ეს ახალი ბრავლერი, რომელიც ბრაულ პასშია ეხლა,. მართლა არ მომწონს და არც არასდროს მომეწონება ეგეთი ბროლერი. უბრალოდ იმაშია კაი, რომ ძალიან სწრაფად დარბის. მაქსი რო სუპერს აიღებს, ზუსტად ისე. ოპა, 10 პავერ კუბი გვაქვს. როგორც წინააღმდეგობა არ გაგვიწია ჯესიმ და იდეალურად მოვკლათ, როგორც ხალხი ისე ვიმატებს. შევიდეთ სოლოზე, ხო? და როგორც ხედავთ, მალეა ვარ 16 500 დავხდე ცოტა ხანში მე. ო დინამაიკ, შენ მაგარი ნუბი ხარ, ამიტომ ბოდიში უნდა მოკლა წინააღმდეგობას, როგორც ჩანს არ მიწევს. რა არ მიწევს? როგორ არა? გავტეხოთ მეორე ყუთი და უკვე გვაქვს ორი პავერ კუბი. გადავიდეთ აქეთ. გავტეხოთ ეს ყუთი და გვექნება სამი პავერ კუბი და აქეთ ერთი ამბებია. მოდი გავუფაროთ სუპერი და ავიღოთ მარტივად ორი პავერ კუბი და მოდი გავაკიდოთ ბოსს, რომელიც ბოტია და წინააღმდეგობა გაგვიწია ძალიან. ამას ჩვენ არ ვაპატიებთ და გავანადგურებთ. ოკეი. თქვენ ლაიქს დააჭირეთ მეგობრებო, აი ხელს რო აქნევს, აი ეგ. აი ეს მეგობრებო, აი ხელს რო აქნევს ის, რა ქვია, გრიფი. წამოდით, წამოდით გიჩვენებთ, დაალაიქეთ ვიდეო, წამოდით, წამოდით დაალაიქეთ ვიდეო. გრიფის კი გიჩვენებთ, აი დაალაიქეთ ვიდეო. მოდი გავუფაროთ სუპერი და გავანადგუროთ ჩვენი კარლი და მოვიგოთ მარტივად. ავიყვანოთ ხუთ რანგზე. იმედია კაი ვიდეო გამოვა. მოიცა, მე გადავინაცვლებ ხა, მოდი მე გვერდზე. მოდი ეს ხა ვითამაშოთ და შემდეგ დაგემშვიდობებით. იმედია დაალაიქებთ ვიდეო, გამოიწერეთ ახლა და გააქტიურეთ ზარის ღილაკი. ოღონდ მეგობრებო, არ გეგონოთ რომ ეს ვიდეო ჩასმული მაქვს, იმიტომ რომ ვიცი გასასტრიმო შემიძლია, მაგრამ მე ამას არ გეგონოთ რომ ჩასწრიმული, იმიტომ რომ ეს ცოტა უცნაურად მომეჩვენებოდა, რომ ანუ ერთ ვიდეოში ერთი ბიგ ბოქსით გრიფი. ძალიან უცნაურია უბრალოდ. არ მეგონა რომ ასეთი ხბალი დავიყავი და გრიფს დავაგდებდი. და ამ სეზონზე დავაგდებ ოთხ ბრავლერს, ეს კიდე ამით იმციმებს რა. და იმედია ბრავლერს მივაგდებ უცბად. Duo Showdown, Soul Solo Showdown. მოდი, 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 რა წინააღმდეგობას მიწევ. მაგრამ ვაფშე არ მიწევს, რა ბოთე ხარ. მე მიყვარს დამიზნებით სროლა, მეგობრებო. და დაწერეთ კომენტარებში რა გინდათ გადავიღოთ. თქვენი სურვილი დაწერეთ. ნებისმიერს ამოვარჩევ და უეჭველი გადავიღებ. ეხლა კი გემშვიდობებით, ნახვამდის აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. და ამ წლის ბოლოს იმედია ავალთ ამ წლის ბოლოს რა, ერთ თვეში თუ ავალთ 120 ლაიქზე, უეჭველი დავდებ ნებისმიერ ვიდეოს, აი თქვენ რაც გესიამოვნებათ, ჯეტია, PUBG, ნებისმიერი. ეხლა კი გემშვიდობებით, ნახვამდის ის ეგ აი ეგ გვერდზე ეხა ხატი ერთი ბიჭის, რა ქვია კაცო, ერთი ბიჭი იუთუბერია გვერდზე ხატი, არ მინდა დასახელება, ნს განიწყება, ბარემ გეტყვით და იმედია დაალაიქებთ ვიდეოს, გამოიწერეთ მის არხს და ჩემსაც, აი აქეთა ხატია, 25 ჩემი საითაც მაქვს.